გაერთიანების მემორანდუმში წარმოდგენილი 32 ორგანიზაციის სახელი და დღეის მდგომარეობით უკვე 500,000 ხელმომწერის სახელი. თუმცა უფრო მეტი ხელმომწერის სახელი მართავს დასავლეთ საქართველოში აქციების სერიას მიმდევრობას, რომელიც ნიშანდობლივად დაიწყეს თბილისში, იმ ადგილიდან სადაც ჩვენს დედაქალაქს ამშვენებდა და ალამაზებდა დავით აღმაშენებლის ძეგლი და პირველად დასავლეთის მიმართულებით გაუმართეთ აქცია ქუთაისში. იმ ადგილას, სადაც 19 დეკემბერს გაუმართეთ, ააფეთქეს დიდების მემორიალი და მან მშვიდობიანი მოსახლეობის სხვაში გამოიყენა. ჩვენ გაუმართეთ ასევე აქცია მარტვილში, სამტრედიაში, ზუგდიდში და დღეს ჩამოვიდებით ფოტში და მიახლოებით უფრო მარტივად, სადაც ულამაზესი ტაძარი ბრძანდება, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენზე იყო შვენება ქართული ძეგლების, ოხეთის დედის ძეგლი, რომელიც აღებულ იქნა და დამხრარია უკვა, სად არის ალისის კაცი. ჩვენ იდან გამომდინარე, რომ დღეს საქართველო საკონსტიტუციო ჩირში მიეფარება. იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების არცერთი წარჩინებული მოღვაწე არ არის გამონაკლისი იმ გულის ტკივილისა, რაც ყველას ერთხმად გააჩნიათ, და იქიდან გამომდინარე, რომ უკვე მთელი საქართველო ერთსულოვანია ამ შეძახილით და ამ შემართებით, ვითხოვთ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის დაუყოვნებლივ გადადგომას. ყოველი ჩვენი მოქმედება მიაქანებს ქვეყანას უსწრულისათვის. ამიტომ ხალხი იღებს ხმას და ერთიანდება და აგონებს თავის ხმას მთელ მსოფლიოს, რომ ყავს ყოვლად უმსგავსო, ყოვლად შეუფერებელი და უუნარო პრეზიდენტი. და ის უნდა გადადგეს თანამდებობიდან. ფინიში ძალიან დიდი უმრავლესობის აზრი არის, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება. ჩვენ ვებრძვით არა პიროვნებას, არამედ ვიბრძვით იმისათვის, რომ 5 წელი შესრულდა პრეზიდენტობის და დაასრულოს პრეზიდენტობა. ჭაბუა ამირეჯიბი, რეზოჩხეიძე, გიგა ლორთქიფანიძე, ასე იგი 33 ორგანიზაცია ხელს აწერს, რეზო ესაძე, ჯანო ბაგრატიონი, მარიკა ლორთქიფანიძე. აქ არის ადვოკატთა მთელი ასოციაცია და იცით რა ეს როგორი რამდენი ადვოკატია. შემდგომ ორგანიზაციები ძალიან ბევრი: მამა ტარიელი, ჯანსუღ ჩარკვიანი, თამარ ჭოხონელიძე, ჯემალ ბაღაშვილი, ქეთი დოლიძე, მანუჩარ მაჩაიძე. ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი და ფოთელებისათვის ძალიან საყვარელი პიროვნება გურამ პირცხალავა. და ისეთი დიდი იურისტი როგორიც მინდია უგრეხელიძეა, იმაჯაიანს ყველანი იცნობ დაკეთ, გია ყარყარაშვილი და ძალიან ბევრი უკვე ამ ერთ გაზეთში ამდენი ადამიანი ჩამოგიწევთ თვალებს. ამ ცეთ ხალხს თუ არ უნდებ ხარ, სიმცხვილი კი არა, პრეზიდენტად რჩებოდე. მართალი გითხრათ, ეხლა ნორმალურ ქვეყანაში ასეთი ადამიანები რომ მოაწერენ. აშკარაა, რომ ქვეყანაში მიდის დაპირისპირების აი რაღაც განწყობაა ისეთი, რომ თუ ასე გაგრძელდა ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც შემოგთავაზა ჩვენ უცხოელ ექსპერტთა მონაწილეობით, ქართულმა მეცნიერებმა დაწერეს და ბატონმა ბიძინამ შემოგთავაზა, ეს პროგრამა პრაქტიკულად არარაობად იქცევა, თუ ასეთი დაპირისპირება და ჩასაფრება იქნა. ჩვენ გვინდა გადავარჩინოთ პროგრამა, ჩვენ გვინდა შევიკრიბოთ 4-ში პირველ საათზე და ვთქვათ, რომ დამთავრდა 5 წელი პრეზიდენტობის. სოფლიოს არცერთ ქვეყანაში ერთ დღეს და ერთ საათს არ ტოვებენ
მისი პრეზიდენტობის ვადის გასვლის შემდგომ სიმსხვილია, რომ თუ საქართველო ამას დაუშვებს, ჩვენ ამერიკას და დემოკრატიულ მსოფლიოს მიმართავთ ვეუბნებით, რომ რასაც არ გააკეთებ თქვენთან, რატო შეგონიათ, რომ უნდა გააკეთეს ჩვენთან. ეს არის ჩვენთვის შეურაცხყოფა, როდესაც ამერიკაში არ შეიძლება, მაგრამ თურმე საქართველოში შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ იმ დონეზე. ჩვენ ვართ ცივილიზაციის სათავეებთან მდგომი ქვეყანა, ამას ადასტურებს პოტი და მისი ისტორია და ჩვენ მუდმივად ვიქნებით ცივილიზაციის მწვერვალებზე ჩვენი განწყობით, ჩვენი აზროვნებით და იმ დღევანდელობით, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ასე რთული მდგომარეობა, ქართული გენი მაინც ძლიერი გენია და რას გაუძლო ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ. არ შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტი იყოს ის კაცი, რომელიც ბელგიაში გამოვიდა რამდენიმე დღის წინ და თქვა: საქართველო იყო ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა ყოფილ საბჭოთა კავშირში. მართლაც, სადაც საჭირო იყო, ეკლესია მაშინვე გაჩნდებოდა სერბეთის ჯარს. უამრავი მდგომარეობა გვახსოვს, ფორნე გერესოვი, რომელიც ერთად იყო აღკვეცილი მისი მოძღვრის მოსაკურთხევით და მისი მეტის კურთხევით გაშკა ჩაუდგა სათავეში და აკერა ჩვენ ქვეყანას კი არა, სხვა ქვეყნებს ვიმსახურებით და სხვა ქვეყნებს მიხვდით უძულოებისათვის. და ეკლესია მებრძოლია, ეკლესია არ არის მართვა დამოუკიდებელი არის და ღვთის წინაშე, ერის წინაშე ადგეს პასუხს და ძალი ერი და ფერი ფეხსებს გავარ, რომ იყოს მშვიდობა და მშვიდობიანად რამენაირად მოხდეს ასე ვთქვათ, ამ ოფისის ჩვენი პრობლემების ანეიტრალება და დამყარება. ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახი, სამშობლოს წინაშე მართალი გამოდგეთ. მე ჩვენ ჩამოვედით, იმიტომ რომ ხელი მოაწეროთ ვიშას გადაყენებას. წავიდეს, თავისი მოჭამა წავიდეს და მშვიდობიანად დაბრუნდეს. რაც უფრო მეტი ხალხი მოაწერს ამ სიყვარულზე ხელს, რომ ვიშა წავიდეს, იმდენი მეტი სიყვარული იქნება ქართველებს თავისი ერის მიმართ და სამშობლოს. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი, ჩვენი შვილების, შვილების და შვილთაშვილების სიყვარულით ვაკეთებთ, რასაც ვაკეთებთ. მოვიდა ის დრო, რომ ეს გავაკეთოთ. დღეს სახელმწიფოში არის პრაქტიკულად ორი ხელისუფლება. ერთი ხელისუფლება ჯანს არის, რომელიც ქართული ხალხის ერთსულოვანი არჩევით მოდის. და ხელისუფლების მეორე ნაწილი, რომელიც დარჩა. ნელ-ნელა ნელდება, იცით? ნელდება თითქოს დამოკიდებულება, რომ მოვიდა ხელისუფლება და წინას არჩევნო დაპირავებს არასდროს. ამ სახლის აღსრულებაში, ამ პოლიტიკური წინააღმდეგობების გამო, პოლიტიკური წინააღმდეგობების გამო ეს ყველაფერი ცოტა გადავადდა. თუმცა ექსპერტები ჯგუფი მუშაობს და ბატონი ბიძინა არის ის კაცი, რომელსაც არაფერი ქვეყანაზე არ აინტერესებს და გარდა ეროვნულობისა. ზის პრეზიდენტი თავის სავარძელში, თავის გარემოსვაში და უნდა ფიქრობდეს სახელმწიფოსთვის და ხალხისთვის და რაზე ფიქრობს? ახლა კითხვა ისმის 24 საათი მუშაობენ რაზე? სად დამარხონ თავი? სად ააყვირონ? სად მოაწყონ საბუტაჟი? ეხა ისეს კითხვა, დაჭერები მიდის. რატომ მიდის დაჭერები? იმიტომ მიდის დაჭერები, რომ დანაშაულებია სერიოზული ჩადენილი და არა რევანში. რევანში კი არ მიდის ეს. ეს მიდის ობიექტურად ეს დაჭერები და იმიტომ დანაშაული მართლა აქვს იმას ჩადენილი. განმავლობაში მიმდინარეობდა სრული დეგრადაცია ჩვენი ერის, ქართული კულტურის, ქართული გენის, ჩვენი დიდი დიადი წინაპრების ძეგლების განადგურება, გადატანა, რასაც უაზრო ხარჯები და ამასთან ერთად უამრავი სხვა უგვანო მშენებლობები, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტი იხარჯებოდა არამიზნობრივად. ყველაფერს ვერ მოვთხრობ, იმდენი მსგავსება განხორციელდა 9 წლის განმავლობაში. და დღეს
კიდევ არანებებენ ხალხის ნებას, დაახლოებით კიდევ ეწინააღმდეგებიან და არამც თუ სინანული, არამც თუ რაღაც პატიების ნიშნად ქედის მოხრა. იგი რევანშიზმით და საბოტაჟით არის გაჟღენტილი ყოველი მათი გაცხადება. ეს ყველა დაუშვებელი, ჩემო ბატონო. ეს ქართველი არის, ამას ვერ შეეგუება. და ერთხელ და სამუდამოდ დაუსვამწერდი და ეს იქნება 2013 წლის 4 იანვარი. 13 საათი. ავლაბრის რეზიდენცია. საქართველოს პრეზიდენტი აღარ იქნება მიხეილ სააკაშვილი. და ამას შეასრულებს ქართველი ხალხი. ეს ჩვენ ჩამოვედით თქვენთან გურიაში, გურიაში ესე ვთქვათ რეგიონალურ ცენტრში, ოზურგეთში და მოგახსენებთ ინფორმაციას, რომ დღეს მდგომარეობით უკვე 550,000-ზე მეტი ხელმოწერაა შეგროვილი. ჩვენი ამოცანაა 4 იანვარზე რაც შეიძლება მეტი ხელმოწერა შევაგროვოთ, რომ თემამ სოფლიომ დაინახოს თუ რა განცდა და რა დამოკიდებულება აქვს საქართველოს მოსახლეობას უმსგავსო პრეზიდენტის მიმართ. ჩვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში დაახლოებით 10-მდე ქალაქსა და რაიონში. არ ვიცი სად არის ეს ამ ხელისუფლების სააკაშვილის ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, რომ ლაპარაკობს, რომ აყვავდა ხალხი ცხოვრობს კარგად, მე ასეთი ადამიანები ვერ ვნახე. ხოთ, ვაჩვენოთ აქ ოზურგეთში, გურიაში, ჩვენ რაც ვნახეთ დღეს პონჩში, გუშინ ზუგდიდში, გუშინწინ მარტვილში, იქეთ სამტრედიაში, ქუთაისში, საქართველოში, სამცხე-ჯავახეთში, ყველგან რაც ვნახეთ, ხალხი გმინავს გაჯივრებას. ერთი ვიცაც ვხედავთ, რომ კარგად ცხოვრობენ, ცხოვრობენ ხელისუფლების აღმართ. რეალობა ესეთი. ამიტომ ეს ხალხი რომ ლაპარაკობს, რომ ჩვენ შევქმენით რაღაც დემოკრატია, მე უნდა გითხრათ, რომ აი დღეს ოზურგეთში ვისაც ხვდებით და ველაპარაკებით, უმძიმესი მდგომარეობა მოშლილია ყველაფერი პრაქტიკულად, არავითარი სისტემა არ არსებობს, დამოკიდებულია ერთ კაცზე, ერთი კაცი რაბძანებასაც გაცემდა ასრულებდნენ იმას, ეს კაცი პრაქტიკულად დღეს არის უუნარო, საქართველოს დღეს ხავს უუნარო პრეზიდენტი. როგორადაც ის გამოდის, რასაც ლაპარაკობს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. ეს ფსიქიურად დალაგებულ ადამიანს ასეთ საუბარი არ შეუძლია. ეს შეიძლება ისაუბროს, როგორც ფსიქიურად მოშლილმა ადამიანმა. წარმოიდგინეთ, რომ ბელგიაში თქვა საქართველოს საბჭოთა კავშირში ყველაზე ჩამორჩენილი და ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა იქნება. შენს ქვეყანას რო ასეთ შეურაცხყოფას მიაღენებ, უკვე აღარ ახარ პრეზიდენტი, შენ თვითონ ამბობ იმას, რომ პრეზიდენტი აღარ ახარ. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა. 5 წელი სრულდება მისი მეორე არჩევიდან იანვარში. ჩვენ არაფერს არ ვთხოვთ, დამატებით არავის. ნუ შეწუხდება, ნუ ამერიკა განსაკუთრებით და ნუ ევროპა განსაკუთრებით. ჩვენ ვეუბნებით, რომ 5 წელი შესრულ და დამთავრდეს მისი პრეზიდენტი. ესეთი რამ რო 10 თვე, 1 წელი გაიხარჯლოს კაცმა თავის პრეზიდენტობა, არის ის ეს ცივილიზებულმა არც ერთმა ქვეყანამ. სააკაშვილის ხელისუფლებაში 99% ესენი იყვნენ თავისუფლების ინსტიტუტი და სოროსის ფონდის წარმომადგენლები. როდესაც ჩვენი მეცნიერები სულს ღაფავდნენ და სახლიდან, წიგნიდან ნახატი გაქონდათ, ვერჩინათ თავი, $4,000-$5,000 იღებდა დარჩიაშვილი ხელფასს მაშინ. ჭკუას რო გვასწავლის ახლა ჩვენ. და გინდა გითხრათ, რომ საქართველოს ხელისუფლებაში 90% ქართველი არ არის. ვარშეცვლილები არიან, მე მიყვარს სომეხი ხალხი, მე გობრობ მათთან, მაგრამ მე არ მიყვარს ის ადამიან, რომელიც სომხებს ღალატობს და გვარს იწვის. პრეზიდენტით მოყოლებული ყველას გვარი აქვს შეცვლილი და ყველანი არიან ასრულებენ სხვა ქვეყნის საქმეს და არა ქართულ საქმეს. ჩვენ ამის ატანა აღარ შეგვიძლია. ახალგაზრდა კაცი, რომელსაც ამას ვერ ხედავს და თავის ქვეყნის პრეზიდენტად არა ქართველი შეუძლია იფიქროს, მე მგონია რომ ის ღალატობს თავის წინაპარს, თავის ტრადიციას და ყველაფერს და ჩვენ ამას ნუ გავაკეთებ. 4-ში პირველ საათზე ვისაც საშუალება გაქვს, თბილისში ბევრ შვილი გყავთ, ახლობელი გყავთ, შევძახოთ ყველას. ვისაც საშუალება გყავთ, ჩამოვიდეთ, დავდგეთ და ქართულად შევძახოთ. დამთავრდა თქვენი პრეზიდენტობა და გვაცადეთ, რომ საქართველოს, ასე იგი, ქართული გენით, ქართული ცნობიერებით გარედან მართვადი ხელისუფლების გარეშე წაიყვანოს საქმე ისე, რომ არც კრემლს გავეგოთ ფეხბურთში, და არც ერთ სახლს, და ვიყოთ ქართველები და ვიცხოვროთ ქართულად. სამოქალაქო საზოგადოების ხედა გიხრათ, თქვენ ხალხის ადამიანებს მუშაობთ ამ ხელმოწერებზე, მაგრამ ძალა ერთობაში კიდევ ერთხელ ვიქვი, ამიტომ ჩვენ ერთად უნდა გავირაზნოთ და ერთად უნდა დავანახოთ ეს სახელმწიფო. რატომ ხაც ვერ დაინახა 1 ოქტომბრის შემდეგ, როგორც ის უკვე აღარ არსებობს, როგორც პოლიტიკოსი და როგორც ქვეყნის ხელმძღვანელი და როგორც ხელისუფალი და კიდევ ისეთ რამეებს აკეთებს, რასაც ჩვენი კვალიფიკაცია
ჩვენს რაიონის მაგალითზე შევილიოთ, მაგრამ ჩვენს რაიონს ეს არ დათხოვია, ხელისუფლება შეიცვალა. ვხედავთ რა პრობლემების წინაშეა თითოეული სოფელი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არიან ის ნარჩენები, ამ ყოფილი ხელისუფლების ნარჩენები, რომლებიც მედიდურად ამაგრებენ ის ავარძებს, რომელზეც ცხედან ისინი, ამიტომ ჩვენ უნდა დავანახოთ, რომ სწორედ ის თავიდან უნდა დავიწყოთ, რომ აი მიხეილ სააკაშვილს უნდა უთხრათ, რომ ის უკვე აღარ არის ამ ქვეყნის პრეზიდენტი. ეს ოფიციალურად არის თუ არა, ეს არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა გადაწყვეტილება მიიღო და ჩვენ ეს 4 წლიანს უკვე უნდა დავასრულებინოთ მას, აი ეს ამბიციები და ეს ეიფორიაში ყოფნა, რამაც ამ შედეგამდე მიგვიყვანა. ქუთაისში რო დიდების მემორიალია, აფეთქეს. იმის ისტორია აქვს და ესoret ამბიჭების განწყობა იყო, ეს იყო მხედრული დიდების მემორიალი იყო და მინდა რომ ეთქვენს ოჯახში იყოს ასე. რა უნდა გითხრათ ახლა თქვენმა შვილმა, როგორი საქართველოსთვისაც დადო თავი, ჩვენი საქართველო ვინც გევართ ფეხზე, უნდა მოვიტანოთ ბიჭებით და ეს იქნება მისი სახელი და თქვენ რიფსეული ოჯახი ხართ, ახლა გეთქვით რომ მე ამას ვერ გავაკეთებდიო, მაგრამ ეს თქვენი შვილია და გააკეთა ის, რაც თქვენ მას გენით მიეცით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეროვნული გმირის მამამ თქვა, რომ პურის ფული არ აქვს სახში და შია ამ ოჯახს. ეს პრეზიდენტი ნაცარს გვაყრის ჩვენ თვალებში, რომ აყვა ეროვნული გმირისთვის დადო თავი. უბრალოდ ყველა ადამიანს აუხსენეს, რომ ეროვნული გმირის ოჯახში არის ასეთი სიღატაკე და შიმშილი. ეს არის სამარცხინო მთელი ქვეყნისათვის. როგორც მოიხსენებათ, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია არჩევნების წარმოთქმით ჩვენ ეძებთ სამართალს და დავინახეთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები არის სამართლიანი და ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების არაკანონიერი ქმედება, ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ აი პოლიტიკური პროცესებთან პარალელურ რეჟიმში გააქტიურებული იყოს სამოქალაქო საზოგადოება და ჩვენ ეს გავარქვიეთ და არჩევნების პერიოდს გავაგრძელებთ. დაახლოებით 1 თვის წინ ჩვენ დავიწყეთ და გითხრათ რომ ხელმოწერთან დაკავშირებით, მაგრამ როცა დავინახეთ თქვენი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, ეს არის გადავწყვეტეთ რომ აუცილებლად ყველანი ერთად უნდა დავხვდეთ გავდეთ და ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ის ადამიანები, აქაც ძალიან წარმოქმნილები ვინც მუშაობენ ამ ხელმოწერებზე, სურვილი გამოთქვით რომ შემოვერთეთ ამ თქვენ ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, ძალიან ერთობაშია მე თვლი და მინდა რომ ერთად მოვიყოთ მონაწილეობა. კარგი გადაწყვეტილება. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი ესეთი დამოკიდებულება, ზუსტად ეს განაპირობებს ჩვენზე სრულობას, ჩვენს ხასიათს, ჩვენს შემატებას. მე მინდა მივეს ამ პროგრამებს და ატრული გახარვართ ჩვენთვის დიდი პატივია ამ რეგიონში ყოფნა და ის აქტიურობა როგორც კონტროლს ახასიათებს. ეს კიდევ ერთხელ დამტესხა და გამოვიდა ქალბატონი ლელა ძალიან აქტიური ქალბატონია, ძალიან დამსახურებული, ჩვენ ხედავთ მებრძოლა საკრებულოში, საერთოდ რაიონში. ოზურგეთი და გურია განსაკუთრებულია და ჩვენ ალბათ მართლაც როგორც ბატონო მიხეილ მომძანა გავაერთიანოთ ეს ჩვენი მოსაზრებები და ეს ჩვენი მოქმედებები, რომ თქვენს დაგიჭიროთ მხარი და თუ გურიაში ვინმეს მოწონს ეს ხელისუფლება, ფერფახი მოახმაროს. ნიკოლაიშვილი დაწყებული და მთავრებული სააკაშვილი და ჩვენ მიგვაჩნია რომ ხალხი დაინახავს ძალიან მოკლე პერიოდში რა სერიოზული ხელისუფლება არის. მე ოფიციალურად გაწვდით ამ მემორანდუმს
რომელშიც გაერთიანებულია სხვადასხვა საზოგადოებრივი მოძრაობები და ორგანიზაციები და ხოთ მოაწერო ხელი ჩვენს მემორანდუმს.